მომენტი და რეპორტაჟი, რომელსაც მაყურებელი საახალწლო ეთერში ყველაზე მეტად ელოდება. კურიოზები ნაწილი ორი, ოღონდ ამჯერად უკვე ჟურნალისტები ინგა. საინტერესოა ეს ჩემი კიდევ ერთხელ ვიყვი, ყველაზე საყვარელი ნაწილია ხოლმე წინა საახალწლო გამოშვებებში. აბა რა შემოვარდნენ შიგნით, სიები გვინდაო. ახლა გეჭაფელთენებ და ქიანა დოდატარეს. Როგორ შეიძლება სახში შემოგივარდეს ვიღაცა გოგოები? ა უკაცრავად ქალბატონო. ერთი წუთი. ბატონო ედიტა, ედო. სიებს არ დავათვლევინებ. ამდა რაღაც სიები მომწოვე, სიები შეიყარონ იმაში, სიები. სადაც უნდა იქ. ხედონ ჯიკუნთინა სოცხან ეთის მა ვაციო არ მაინტერესებს არ მაინტერ კაი კაი ელგუჯა ბაგრატიონი შენსის დავლევ მე დღეს მაზალე მიწვის გლიშა ადამიანო აი ხლა ეს ვედრა რომ მოგხვდება ჩავში მე გაიგებს მაიმუნი და ციგანი ვახო მაქელაძე მომაშორე თაკედანა აი მას ვახო მიქელაძე რო არის პედაპირული რა ქვია ხო ჩემ კარებზია მოსული აი ქედან ვერ იცილებ აი მას თუ მოკლამ პასუხს არ ვაგებ ხო მე ერთო უპალო სადაც გამიშვებ ყველა ხუთს კი ნუ ვიხურავ არ შეიძლება ესე ამანქანაში რვა კაცი როგორ ეტევით ამდენი როგორ ახართ თქვენ უკვე კორდინატები ვართ და მასავეთავით დაჩია ჟარ ვეწავით და სად დამინახე რა ვეწავი აგიტაცია დანელი მოუკები მიშეკრიბა გვინდა ქმადია მიჭიდავები ინტერაში მიდა შემოწვა მინდა რომ ხიყალი შევუკვეთ ფულს აქარიგებენ ამომჩევლების ხელოსნებს მი ხელოსნებს რა მომეს ხო და დარყო ხო ხედა ხო და აბა რა გინდა გადამიიღე ფოტოგენური კი ვარ ფოტოგენური ეგრე იყო ის შორში ძალიან კაი ბიჭი ხარ და ძალიან ბანწელი ფილტრში გაქვატონო აი აი გაქვატონო ფილტრში გაქვისირები და სანდი ბრანდები სანდი ისვენიჯე რა პასუხი გაქვთ თქვენ ამ დასავლელი პოლიტიკოსების უკაცრავად გუტკა ადეთ ეგ ფიცა რა კარგი კაცი ხართ როგორ დამეხმარეთ ჩემი შვილები გადაარჩინეთ ბატონო არ ზრუ მან უსამსახუროდ რჩებოდი გაკეთება შო იმე ფამილია ის какой виз ჯორჯენ დრიმერ ხო ჯორჯო მერე что это я ничего не понимаю ჯორჯ არა ბიჭო რა დავსვოდი ხო რგადავ ძალიან შრალი ვარ ხა კადრში ხედავდით ერთ-ერთ საცხობს სადაც წყალია შესული გველი არ საიდან გამომიძრეს ბიჭო იმაპატიეთ მკვრემო აი მე თავის ქალებია ვაიმე ხალხო ბურთებიც სივა სახვედი და ჩემი გული თან წაიღე ამიტომ აწესი მღერა შენიაო არსებობს სიყვარული ერთი წამი ხალხო ჩართვა და ამამთავრებინეთ რა საიდან ახართ პირველი არ მჭირდები პირველი ყობა ვიცის დაეკილი მაგ ხედავთ ნინო ელიკაშვილი ემზადება ჩართვისთვის ნინო გისმენთ უკაცრავად გუგა არჩვაძე იმყოფება ქართული გუგა არჩვაძე თემით ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს უჯეთში უნდა დაბრუნდეს გუგა არჩვაძე მუშაობდა დღეს ამ თემაზე ღარიბაში ხვები და პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვა რაც შეეხება გიული ალასანიას და ედუარდ ჩევარდაძის შეხვედრას ედუარდ სააკაშვილის შეხვედრას მათ მოკმედ პოლი კარგად გადატრიალების მომზადებაში რაღაც ინფორმაციაზე და სწავლის დაწყებამდე დაახლოებით რჩება 2 კვირა თუმცა ჯერჯერობით ჩვენ შეგიძლია შეაფასოთ პირველი შეგიძლიათ საბრანს დაბადების დღეს შეკვაძემ გამოგაგზავნა ეს უფრო აგრესიულია ჭამა ოთხ
გითხარით, რომ რაღაცა ზრდილობიანი ჟურნალისტია, თქო და თქვენთან კომუნიკაცია უნდა, თქო, კაი? კაი, გასწორდი მე. იგი ამიდით, რაღაც მივედით და. ჩვენ ჩვენზია. იგი მერე, იგი. სად უნდა მივიდე ხმა ჩაიწვიტა? საუბარია კვლევაზე, რომელიც 2020 წელს ჩატარდა, მაშინ როდესაც გიორგი გახარია იყო პრემიერ-მინისტრი. რამდენი მოდოდია ამ ქვეყანაზე? ბრაიაშჩით თამ ათო პართამ მანიე გუნჯარა შაუჩავატ. მაყურებელს, რომელიც ახლა TV ხახო გრაფიკა არ ჭედავს? მათ შორის აჭარაში და დაკავებულია რეგიონში რამდენიმე ტიპი. და ასეთი იყო ცენტრალური გამოშვება. სხვა ახალი ამბები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე. არ გადართოთ რამდენიმე წამში ანა კიკაცი შემოგვიერთდება თამაშს. პროგნოზი თუ გაცრაოთ ახლა. მაგალითად ფანტაზია არ მყოფნის. იქ ზოგიერთებს ხა თქვენ რომ კითხეთ, იქ ფანტაზია საერთოდ არ არის, შეუზღუდავია რა. გვახდინა რადიკალური ჯგუფების წარმომადგენელი. ჩემო ძმაო, მეგობარო, ჩემო უცხოსო მეგობარო, ცალკე ვერ ვილაპარაკებ თქვენთან, იმიტომ რომ მონტაჟი გჩვევია. გამარჯობა, მე ვიმყოფები მთავარ გამძირზე, აქ იქნება ეპიცენტრი, სადაც ოპოზიციური პარტიები შეიძლება. ნანუკა გისმენთ, რა გზავნილები გაქვთ მოსახლეობისთვის? გახარია ახლა აქვს პრეს კონფერენცია. აი თქვენ რა კითხვას დაუსვამთ, თუ გაქვთ რაიმე კითხვა? სად გარბოდი, რომ გარბოდი? არ ვიცი. რამდენი ვარ? აუ, რამდენი ვარ? როდესაც ორ წუთს ვერ გავძლო რა? ნურეკავნო. გაიწია გიგნ პირბადე გეუნება, პატარა ცხერეკა და გივარდება. ხრელი უნდა გაიზარდოს. ეს რა გაუშვათ დღეს არ შეიძლება? მისცა ჩვენება, სადაც დეტალურად იცი. აუ, ნანუკა, გეხვეწები ეს კაცი წეს აქ და უმაცი. აბსოლუტურად ბატონო. გამ ნანუკა, 5 წრითა და 3 თვით თავისუფლების ახვეთა. აუ, ნანუკა, გეხვეწები. ზარალმა თითქმის 1 მილიარდი ლარი შეადგინა, თუმცა ეს გადაიგეთ. აი ეს. ახლა დავდეს და ის
და ასმა გათამოიგებენ უკვე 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 ამ ადამიანებს შორის როგორ ნაწილდება ეს პოზიციები უკვე ხოჭო დამედა მოდი ეგ შენისთვის გავიქცევი და გამომეკიდე ქვიდი სა ვიკი მოდი აქ რად მოდი აქეთ მოდი გამარჯობა მოდი აქ ვიკი სად მიდიხარ მოდი აქ ვიკი მე გადავწერით ერთი გზებით წავდება ეს ხუმრობა იყო ახალ გაუშვი კეპანაზე უნდა გავო მართლა არ მესმის ხო რაზე გაქვს პასუხი მეთქი რა მართლა არ მესმისო там გვიწოცეთა უცნაურ ვითარებაში ჩართვა ლევან ხაფეიშვილს მინდა ხალდა ხოჭოლი ველაპარაკი ხალდა ხოჭოლი რასაპარლები არიან ესე რაშვება კაფეში თუ რაშვება ესე იგი ჩვენ დავიწყეთ პრინციპში დავასრულებთ კიდევაც